ამ საკითხს კითხავ, ამიტომ რა სხვადასხვა საკითხებში გამარჯვების უფლებას ეს საკითხი გამარჯვება. არა, პირველ რიგში ბატონო, მე მინდა რომ გვისმინო და შესაძლებელია მე გავყავ თავს. კანონმდებლობა არ ითვალისწინებს, რომ ქალაქის მერი ესწრებოდეს მთავრობის ხდომას. თუ არ არის პრემიერის კითხვა. აი, მოვიდა პრემიერი და ვკითხავ მე თვითონ და მე თვითონ გავასრულებ თუ შეიძლება, ხო? აი, მე მგონი ჯობია თქვენ თვითონაც უხერხულობა მოიხსნათ, იმიტომ რომ სულებრივ საკითხია. ყოველ შემთხვევაში დოსტრიში არ არის შეკანონი, ამიტომ რომ ზოგი მე განსახილებული. ეს პროფესორის პრობლემაა თუ არ არის განსახილებული. შეგიძლიათ დაზადოთ გარეშე იმას. ბატონო? ბატონო? როცა გამიხილა საკითხი საჭირო ჩამფეთარი. მე ვთვლი რომ ეს საკითხი საკმაოდ საჩქაროა. გასაგებია რომ თქვენ ხართ, მინდა მოგილოცოთ პირველ რიგში და მეორე თუ მთავრობა აპირებს ამ საკითხის განხილვას, იმიტომ რომ მთავრობის ყველა კანონის და პროცედურის დაცვის ამ საკითხის ატვირთვა მოხდა. შესაბამისად დღის წესრიგში ამ საკითხის შეტანას არანაირი პრაქტიკა არსებობს დღის წესრიგში სხვადასხვა საკითხების დამატების. ბატონო ვიძრა, მე ძალიან კარგად ვიცი. გასაგებია, მე სწორედ ამის მოსვენა მინდოდა, აპირებს თუ არა მთავრობა ამ საკითხის, რომელიც 600.000 ადამიანს ეხება თბილისში, ამ საკითხის განხილვას. თუ პასუხს ვიღებ, რომ არ აპირებს განხილვას, მე დიდი პატივისცემის მიუხედავად, რა თქმა უნდა, არ ვაპირებ აქ დარჩენას. და თუ აპირებს მაშინ ასე ვიქცევი იგი ახლა ქვენ ამ პლანის გოდინაცი ნუ არ დაგა მე არც არავის კარნახოს ჩვენ არ ახლა ფარმისები ჩვენ შეგვიძლია და გარდაცხოთ და მოგიწვიოთ ბატონო ბიძინა შევარნაძის დროსაც არ ხდებოდა ისე რომ ადგილობრივ თვითმართველობას არ ქონდა მთავრობაზე მოსულს უკვე თუ შეიძლება და მიძადი ძალიან როცა საგემი იქნება დაგიზა სუბორდინაციას რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ სუბორდინაციის საკითხი თვითმართველობასა და პრემიერ შოურის არ არსებობს. მე როგორც იქცევით ესე არ იქცევი. მე იქცევით და გარდიოდი ეს ყველაფერი. ეხლა თუნდაც ეს რიგი მინდა მოვიყვანოთ ამაში და ტექნიკები და დაგვიმდებარე წესს. ძალიან კარგია წესრიგის დამყარებას რომ აპირებთ, უბრალოდ მე მინდა კიდევ ერთხელ გითხოთ. თავრობა აპირებს თუ არა ამ საკითხის განხილვას? არა, პოლემიკას გამდევართ არ აკეთებ. რო არ აპირებს? მაშინ თუ შეიძლება პატივი დაგდო და გითხრათ როდის აპირებს? როდესაც დავაპირებ, მაშინ დაგიზარდეთ. ჩვენ არ გვარნახავთ. ჩვენ გიტარნახავთ. კარნახზე არ არის. მე მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. საკითხი საკითხი განვიხილოთ და თუ შეგვიძლია საკითხი თქვენ გამოგიზარდეთ. არ არის ნერვების საშლა ამასთან დაკავშირებით საჭირო. გეუბნები, გასულად იქ არ მაშინ და ვეგაიგე რა. რაღაც დებოსაც რაღაც არავითარ დებოსა და გააკეთე დემაში. გეუბნები, თქვენ არ გარნახავთ. როცა საკითხი იქნება დაგიზარდეთ. გასაგები ესე გავიგე რომ არაპირებ და ეს თქვით რატო იშლით ნერვებს კაცო? მე გულში ვიყავი. პირველათაც იგივე ტონალობაში საუბრობდი და იცოდეთ რომ სუბორდინაციის საკითხი. სუბორდინაციის საკითხს მაშინ შეგახსენებ და ამით თქვენის რემარტი დაქტოვებ. თვითმართველობა არ ექვემდებარება ცენტრალურ მთავრობას. დიდი მადლობა, მე გავიგე რომ თქვენ ეთყობა არაპირებ ამ საკითხს გახსენოთ, ძალიან წუხარ. ძალიან სამწუხაროა. როგორც ჩანს უფრო მნიშვნელოვანი საკითხი. მაგრამ თქვენ გასაგებია მადლში თქვენს მიეჩვენეთ ეს რომ ეს მაგარია. ასწავლეთ ჭკუა იმას, ვისაც ეს სჭირდება. დიდი მადლობა. კარგად გამდებოდეთ შეურაცხყოფების გარეშე შეიძლება გამოვიდეთ.